ერთი ძმაკაცი მყავს რა, კაროჩე და ბავშვობიდან ერთად მოვდივართ და ნუ გენეტიკურად ესე არიან რა, მამამისიც გიждდებოდა ქალებზე და ესეც ეტყობა რომ ძალიან ცხელი გამოდგა ეს ჩემისა, რომ აი 14 წლის არის, კაროჩე და პაპას ფული მოპარა და ნახალოგაში ცხოვრობდა რა, კაროჩე და იქვე ჩავიდა, ჩაიბინა და ნუ რაღაცა აი როგორი ნაშები იყვნენ, იცი რომ ეტყოდი აი რამდენი საჩანჩოდ რომ მიხვიდოდი, რომ შენი სახლიანად 5 და ჩემიანად 15. ანუ ქალი გეუბნებოდა რა, ის რო არის ფული რო ფულობს, ლარი რო ლარია და რა, მთელი ამ ხინკალი რო 25 თეთრი ღირს და ნუ ხო და ნუ კაროჩე ჩვენი ძმაკაცი გაიზმანა, თავის ბაბუას ფული მოყარა და ამ ნაშებში ჩავიდა. ჩავიდა და არც უთქვამს ბევრი, რამდენიო და ნუ 15 ლარი ეგრევე ჩაახუტა და ახლა ყველა კაცი დამეთანხმება, რომ ჩვენ უფრო მაგრამ ნერვიულობთ, მე მგონი ვიდრე ქალიშვილი გოგოები რა მაგ დროს რა და ხო და აი როგორი დაძაბული ვარ რო თქვა, იცი რომ აი საკუთარ იმას რო ელაპარაკებო, რომ ახლა მიდივარ და მაღალატო და მთელი ამბავი და რამე და ეს გოგო სადღაც შევიდაო რა, ეტყობა მოსაწესრიგებლად და თურმე ესე კარი გააღო, გამოვიდა რაღაცები ასვია და ამ გოგომ უთხრა რომ შემეციო. ხო და აი მაგ დროს რო ტიპმა რაო თურმე უგითხავს და შემეცი მეთქიო. ამ გოგოს და აი კაროჩე შიზე რაც იწყებოდა იქიდან ხო თუ გამოიქცა კაროჩე თურმე.